ეს არის ლაგოდე ხავტოგზა. და გაქვთ ხელშეკრულება გაფორმებული აკეთებ გზებს. რომელ სოფელში? ეს ვერჯევი და ისა სავანი, სავანი არა. არა, არა, სავანი არა. ვერჯევი? არა. აბა მე ვიცი რომ თქვენია სავანი, რატომ არ გაკეთეთ? თქვენ მიმზადებით რომ მეკითხებით, არ ვიცი. საინფორმაციო სააგენტო ინფორმაციო ჟურნალისტი ვარ. მე არაფერი არ ვიცი, აქ მოვა უფროსი, ეხლა და შეეკითხეთ იმას. მოვა ისლა? იაკ იყო და მოვა გასული არის. თქვენ არაგეთ პასუხს სავანეში და წავა. არა, არაფერს, არა. აბა რომელი ბრიგადა აგებს? არ ვიცი გენაცვლი. ეს გზა დაზიანებული იყო, მაგრამ ესეთი დაზიანებული არ იყო, როგორიც ეხლა არის. გაჭრის იამები, რა თქმა უნდა, წინა საარჩევნოთ, თორემ მანამდე არავის არ გახსენებია, ბატონი ბიძინა იოლაშვილი აკეთებს კომუნიკაციებს საერთოდ საჩხერის რაიონში და ყველა გზას მათ შორის, მაგრამ ვინაიდან რადგანაც ეხლა შეზღუდულია ეს კარგი ღირსეული ქართველი კაცი და ყველანაირად შეზღუდეს ყველაფერი, ასოციაცია ატუ და ბურჯი ვერაფერს აღარ აკეთებს საჩხერის რაიონში და მოხარული ვართ იმ ფაქტითაც, რომ კეთდებოდა და გვეგონა თუ გაკეთდებოდა ეს გზა, ანუ სავანის მონაკვეთი დაიწყო, გაიჭრა იამები. ვინ აკეთებდა ამას? ანუ ეს არის მუნიციპალიტეტი აკეთებს, ადგილობრივი მთავრობა აკეთებს ამ გზას, არაფერი შეხება არ აქვს ბიზნესთან, ანუ აკეთებს იამებსში, აგებს მარტო ასფალტორე, მთლიან საფარს არ აკეთებს. და გაჭრეს იამები რამოდენიმე კილომეტრის მანძილზე, აი ქვემოდან სილის გადასახვევი როა, იქიდან გაჭრეს სავანის მაღაზიამდე, იამები გაამზადეს ჩასასხმელად, ერთი თვია ზუსტად ესე და მე პირადად დღეს დილითაც ვნახე საქმეთა მწარმოებელი შაქრო, მაგრამ გვარი არ ვიცი რა გვარია, ვინც აქ მუშებს, ანუ ხელმძღვანელობა და შეიძლება თლათ უფროსი არ არის, მაგრამ ანუ პრარაბი ვინც არის, ვნახე დღეს დილითაც და უთხარი რომ მეთქი როდის უნდა გაკეთდეს, მეთქი ხალხი დისკომფორტს გრძნობს და მაქანაც ცოდვა აი თქვენს შენიშნეთ, რომ მაქანები წვალობენ ამოსვლაზე, ჩასვლაზე და ნებისმიერი ადამიანი დისკომფორტს იგრძნობს. ანუ შეწყვიტეს სამუშაოები პრაქტიკულად, ხო? ერთი მაქანა ასფალტი მოიტანეს დაახლოებით ორი კვირის წინ, რასაც ეყო ის ერთი მაქანა გააკეთეს და ორი კვირა უკვე შეწყვეტილია. ხო და ესეთი ტყუილებით უნდათ რომ გაიმარჯონ ამათვე, რომ გვააკეთებთ, ყველაფერს ვაკეთებთ, მაგრამ გაკეთებული თქვენ შედავთ და მოსახლეობა შედავს სავანის მოსახლეობა, რომ არაფერი არ არის გაკეთებული რა. გამოვიდა გამგებელი, შეგპირდა რო ხვალიდანვე დევიწყებთ გზის კეთებას. გაჭრეს ეს უზარმაზარი იამები, გოუჩერებლად მანქანა ვერც გადადისედე, მიატოვეს და ახლა ინფორმაცია გვაქვს ისეთი, რომ მოკლედ მოსმენაც არ შეიძლება. როგორი ინფორმაცია? ინფორმაცია გვაქვს ისეთი, რომ პირდაპირ დავალებით, პრეზიდენტის დავალებით გადაისროლეს ეს ხალხი ჭიათურაში, მიატოვეს ეს სოფელი, მიატოვეს ჩვენი რაიონი, იმიტომ რომ აქ გამარჯვების იმედი არ აქვს. ახლა დაფხაკურობენ იმაში ჭიათურაში, იმაში რა ქვია, ხარაგაულში და ჩვენ მიგვაგდესას. ეს თუ საქციელია და ამით უნდათ როგე იმარჯოს ნაციონალური მოძრაობა. საქმეა თელ უბედურობაში ყოველდღე ტყუილების მოსმენით, მარტო ტელევიზორი შემძულ და თვალის დასანახავად. მეც ვერაფერს ვიჭერ. თეფშებს არიგებდა რომ ხალხს ინფორმაცია გეუბო და დაუბლოკეს. ეს არავე არ შეიძლება რომ ხალხმა სინამდვილე და ინფორმაცია გეიგოს, ეს არ შეიძლება. წყალ შეხვიდნენ არაფერი, გზა შეხვიდნენ არაფერი. ხიდი გააკეთეს, საქ მდინარე იზვარა არის. ბეწვის ხიდი, კრასკები წოუსვეს ზედ იმნაირი, რომ უკეთესი რო არ არსებობს სოფლიოში. წევიდეთ ახლა თუ დაგაინტერესებს, ნახოთ ერთი წვეთი კრასკა თუ ასხიესადმე იმხეს. სტადიონი დაიწყეს, არ გაგვიკეთეს, მიატოვეს შუა გზაში. ერთჯერადიც არ ქვია ამას, ამას რა ქვია არ ვიცი. ერთჯერადიც არ ქვია ამას. საჩეხი გააკეთეს. სოფელ სავანეში არის მეცხარიშვილების უბანი. აი იმათი საჩეხი არის სტადიონი. ამაზე დაიხარჯა 16600 ლარი. აი ამ ხიდზე, ამ ბეწვის ხიდზე. ახეთ ახლა ეს არის კრასკა, რაღაც სასწაული უმაღლესი ხარისხის კრასკით გაკრასკული და ერთი სოფლისთვის გამოყოფილი თანხებით არის გაკეთებული. ეს არის ჩვენი ფულით. სოფლის ფულით გაკეთებული. ეს ფული იყო გადმორიცხული ამ ხიდისთვის კი არ იყო ის, სოფლისთვის იყო და სოფელი დასაცუნდა იმაზე მოიხმარდა იმას, მაგრამ სოფელს არ შეკითხვიან. არც ესეთი კაცი არ არის ისეთი, რომ სოფლიდან ვინმე იმ ფულზე მიუწვდებოდეს ხელი. არავი. მარტო ჩვენი გამგებელი და საკრებულოს თავმჯდომარე. საკრებულოს თავმჯდომარე ზოუთხარით, მე არაფერი არ ვიცი მაგის შესახებ, ოღონდ ფულია გადმორიცხული და აკეთებენ ხიდსაო და